Captain Hatna Mogesam, a bit to guess me to Chemich Mazalin Male, I give it on Dawina Mogesam, a bit Madloba, Char Twist Twist, Mamukam Dinner at this commentary, Skit Hull of D, Sam Bobstrom, Ark Amatobne, Odanam Dulebit Sportze, da Shekon and Ertmanets, Ambobstrom, Yosiamono incident, Ida, Mikawa drill that top on an Eps, Sheurats of his Mikeneba. I have a Rusul canons, the discussia, Bila dropped quad, Hatuna Esemale or Murche. Boda gasa gebia, ho zaliam tkivneuli tsertilia da upro meti kartuli otsnebistvis, ver kharshal shesadzloa kartuli otsneba aya marts, sazgadoebis zaliam did natsimtan da gansakutrebit mtkivneulia rom es qolaperi moxta akhalgazrdebis sakhelit da chven rogoz chans kidev didi khnis ganmavlobashi vnakhavt a eset kerebs, kho, ai gvitkharit tken raisi moqola shegizliat aya incidentan dakavshirebit da realuri mizezi ra aris am qolapris tkeni khedva. Unde David Otimitrom, Robert Chance, Dagetan Hobbit, Cartul Yotsneva, Beratsnobi Reps, Arshudzlia, Diaros, from Am Kadetsvot Lebishemdek, Tunda Samazar Davar Kotmars, Ukanda Hevishemdek, An Achelgazer de Bishmiz Gabone Bishemdek, Rotsamanesgan on Ukansaiho, Robert Chance is Veratsnobi Reps, Ramit in the Das Rules, Am Kanunis Paraglepshimok, the better politicuri Napijabis Gadat Amazarakets, Cartul Yotsneva, Pirikit, Questmis, Romisina, Ireben. Am canonis, canon proiectis gatsot, lebasta mir, lebasta, magalitim, mugat, swadaswa, the system of shekot, sazogodam, to remagalit, site, para periera, dim canon, tonomets, die inicides, holes, triani, egrets, o depulican, de gilebi, pirta per mopadem, canonis, am ucans agebuli, canon proiectis, parglepsi, the pirta per jasuships, the agent of squezahe. Ucans head and chuans, daits vasimitru, ariels, daus, vashevots, mihaneva, zgavsira mukta kushina, robots gafos, robots me microfon, robots ame microfon, sobroti, ukunidan, dachi beraia, sepashuili, swadaswa, gamonatkovic, silver, helish, shalot, chemtuis. Darota, dachi, makurebeli, kadrebs, hatuna, tkoni saubris, paralel, rat, chenabuksenit, kidets, makurebus, zalen, mokle manzilia, tkonshori samitomes, shedzahilebi, adila, disineba. Zustat ჩვენს უკანს ხედან, ამიტომ ისმის ეს ხმა, ცდილობენ რომ პროვოკაციაზე წამოგვაგონ, ზოგჯერ მუშაობს, ზოგჯერ არ მუშაობს, მაგრამ შეუძლებელია, აი მუდმივად როცა ხდება ეს, რომ პასუხი არ გასცე. ამიტომ მე არ მესმოდა თავიდან რას ეუბნებოდნენ ტარიელს ზუსტად მის ურგს უკან, მაგრამ გავიგონა დედის გინება, რის მერეც წამოვდექი და მივედი და უთხარი კიდევ შეწყვიტო დედის გინება თქო, ანუ გინება ისმოდა, რაზეც მეც რეაგირება მქონდა და ტარიელსაც რეაქცია ჰქონდა, რა თქმა უნდა. Da, am შეკამათების დროს რომ გაჩერებული იყვნენ და დაესრულებინათ ამ კანონზე ლაპარაკი და ამ კანონ პროექტზე და მათ ძირითადად სათქმელი იყო რომ მოღალატები არ ვართ და უთხარ უნდა აიტანოთ ვინც მწვანეს დააჭირა ვინც დაინიცირა ქვეყნის მოღალატეა მაგრამ შეწყვიტეთ ამაზე საუბარი მორჩეს თქო არ სურთმათ წამოვიდნენ პირდაპირ იმ სულისკვეთებით რაც კანონში რომ ჩვენ ვართ ჯაშუშები ტარიელთან იყო ეს დაპირისპირება ტარიელთან ჯაშუში ხარ რას ქვია ჯაშუში რას ნიშნავს რას გულისხმობთ იყო რომ ძალიან კარგად იცის ტარიელმა რომელი ქვეყნის ჯაშუშიც არის 360 ბატონის სოზარ სუბარი და მიუთითებდა რომ ტარიელმა იცის საიდანაც მოდის და რა ჯაშუში რომელი ქვეყნის ჯაშუში შეიძლება იყოს და ჯაშუშია სწორედაც ამას მოხვა დაპირისპირების დროს მეგერე სხვების მის თანაგუნდელებისგან ჩემს მიმართოთ რომ მეც ჯაშუში ვარ და აგენტი ვარ კი შენ ხარ ჯაშუში და აგენტიო რა თქმა უნდა ამაზე რეაქციის მერე ხათუნა ორივე ერთი ქვეყნის თუ აი ეს იდენტიფიცირება ვნახეთ უბრალოდ იცით ძალიან კარგად რომელი ქვეყნის აგენტები ხართ ანუ ორივე მიცით რომელი ქვეყნის აგენტები რასაც გული კი, ჩემი აზრით, რასაც გულისხმობდა, რასაც კარგად სუსი, კარგად ასე სუსის კრებსებში იყო განსაკუთრებით ტარიელზე ასეთი ტიპის ლეგენდები, დაახლოებით იგივე სულისკვეთებით საუბრობდა სოზარი, დაჩი ბერაიაც, რომელსაც პირდაპირ ვკითხე, რომ უსაფრთხოების სამსახური ხარ თქო თუ რა მოტივით, რანაირად საუბრობთ, კი რომ აქ ჯაშუშების ხედა და ვინ ხარ საერთოდ შენ, რომ ამაზე ლაპარაკობ თქო, არა აქვს ამას მნიშვნელობა, რას ვეუბნებოდი, ბოლოს იმიტომ რომ მათი მხრიდან იყო პირდაპირ რომ ვიცით რომელი ქვეყნის ჯაშუშები ხართ და აგენტები, ჯაშუში და აგენტი, ანუ
Kobachidzes minda shevaxsono da sadats go agentebs ro laparakobda agentchi gulisqobden jashovs da targvinen kidevats ambobden pirdaper agenti da jashovshi kharo amto es tsqaprebis mis putiniseuli propagandis rasats kobachidze aketevda ro sadats go agenti da ras brokeri da ase shemdeg araperswashi ara im kanontan romlis kan romlis miigebasats es tsxriani tavazobda kartul sazobats gasagebia khatuna amis shemdeg vita japaritsa fizikut aperispirats amovida khedas tsveni maqorebeli am kadrebs tkveni saubris paralelurat ai eseti kitva მინდა დაგისვა დღეს დილიდან ვუსმენ საინფორმაციო გამოშვებებში აი ინტერვიუებს პოლიტიკოსების მათ შორის თქვენი სხვებისას და ასეთი კითხვა ისმის არ არის არის თუ არა გამორიცხული ანუ დაბრუნდება თუ არა რუსული კანონი გარკვეული ფორმით პარლამენტში ხა ეს რომ ჯერ ვერ გადახარშა ქართულმა ოცნებამ რაც მოხდა ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით მაგრამ აი საინტერესოა სადამდე მივა ეს რიტორიკა ხო აი თქვენ უკან დროს ხედან იმ ხალხის ხმაურით და კომენტარები პირდაპირ მიუთითებს იმაზე რომ ეს შეიძლება ყოველთვის მოხდეს, ეს შეიძლება პირდაპირ თქვა მოხდეს ყოველთვის, მაგრამ აი რა შეაკავებს ხელისუფლებას და ხომ არ არის კიდე მცდელობა რომ აი საქმეზე არ იყოს ლაპარაკი, იმიტომ რომ 12 პუნქტი არის შესასრულებელი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ჩვენგანისთვის, ხო? აი რა ვითარებაა საერთოდ პარლამენტში შექმნილი, ესეც რომ გითხრათ. კი, 12 პუნქტი დღეს უნდა იყოს მთავარი პრიორიტეტი და ამაზე უნდა კონცენტრირდეთ ყველანი, მაგრამ მე მგონი რომ ყველა შეცდომას ვუშვებ და ქართული ოცნება ქმნის დღის წესრიგს, რომ ამ დღის წესრიგში იყოს მხოლოდ შეურაცხყოფა სიძულვილისა და დაპირისპირება, მათ შორის ისევ ამ კანონის ჩარჩოებში მოქმედება. როგორც თქვა კობახიძემ ერთ-ერთ ინტერვიუში, ამ კანონმა თავისი საქმე გააკეთა, ო შეგახსენებთ ესე თქვა და იგულისხმოს სწორედ ის, რომ ამ კანონის ფარგლებში მოქმედებს დღეს ქართული ოცნება გვეძახის აგენტებს და ჯაშუშებს. რომ გამოგავლინეთ თქვენდან აკაიზე, ხო? კი, გუშინ მაგალითად სპირდე რომ მე მაგალითად თუ მე ფული მერიცხება და ძალიან კარგად ვიცი საიდანაც და აქ ანუ ეს ის ნარატივია, რომელსაც ხვდებით სოციალურ ქსელებში, ახლა რომ მაგალითად მე და რამდენიმე ჩემი კოლეგას, რომელიც ადამიანის უფლებებს ვიცავთ ამ ქვეყანაში, სოროსი გვირიცხავს სადღაც რომელიღაც ანგარიშზე თანხებს. ანუ ესეთი აზროვნების არის ამ ცხრიანის უმრავლესობა, ანუ ამ ცხრიანში 9-ე ალბათ. ასე ფიქრობენ, რომ თუ კონკრეტის ინტერესებს იცავ, თურმე აი ესე აგენტი ხარ, რაც ეწერა კანონ, რაც ჩაწერეს ამ კანონ პროექტში. ამის მიხედვით მოქმედებენ, ამიტომ ეს გაგრძელდება დიდხანს, მე ვფიქრობ, რომ გაღრმავდება კიდევაც. ეს და ასეთი ტიპის მოქმედებები ეცდებია, რომ ყველა ოპოზიციონერზე აი ასეთი თავდასხმებით გააგრძელონ დღის წესრიგის შექმნა. ამ დროს ჩვენი მხრიდან ჩემს პასუხი უნდა იყოს კონკრეტულ 12 პუნქტზე საუბარი და არა რიგერე შერჩენებზე, რაც მესმის ჩემი კოლეგები და რაც წარმოუდგენელია. პირდაპირ ხელსაძლებს ქართულ ოცნებას, ეხლა რა რიგარეში არჩევნებზე საუბარი. ჩვენი კონცენტრაცია უნდა იყოს 12 პუნქტზე და არ მივცეთ მათ საშუალება ამ დაპირისპირების, მაგალითად დღეს ამის საპასუხოდ მე და რამდენიმე დეპუტატმა მივმართეთ სპიკერს, რომელიც არის წესრიგის უზრუნველმყოფი სასესიო დარბაზში, რომ ეს ადამიანები ვთხოვეთ, რომ იქნებ სხვაგან დასხდნენ და არა უშუალოდ ჩვენს უკან, რაც განაპირობებს იმას, რომ მიგმივათ არის დაპირისპირების კერა ეს ადგილი, ისეთი ისინი უკან არ დაიხევენ. ყოველთვის ეცდებიან, რომ აქტუალურები იყვნენ თავად. ეს აწყობს ქართულ ოცნებასაც. მათ სურთ, რომ ეს წრიანი იყოს მუდმივად დღის წესრიგში, რომ მათი ამორჩეულის ცირენაწილმა, რომელიც არის ღიად პრორუსული და აი ღიად ანტიდასავლური, ის ადამიანები შეინარჩუნონ მუდმივად, როგორც ამ წრიანის მხარდამჭერი, რომ ეს წრიანი იყოს მათი ნაწილი ყოველ ხანში. ხათუნა, თქვენ ახსენეთ შეინარჩუნება აი ამ ადამიანების, რომელთა ადამიანების შეინარჩუნება, მე მინდა კითხოთ იმ პირებზე, რომლებიც აი განუდგნენ ამ პოზიციას, ხო, მოდი პირდაპირ თქვათ. მაგალითად სონღულაშვილის კომენტარი ვნახეთ ჩვენ დეპუტატ სონღულაშვილის, რომელმაც დაწერა პოსტი ვიცის საზოგადოებამ კარგად იქ რა წეწერა, მართალია შემდეგ წაშალა, მაგრამ მაინც დაწერა, მოდი პირდაპირ თქვათ და ასევე ქალბატონ ქეთევან დოლიძის პოსტი ვრცელდება სოციალურ ქსელში, ის ამბობს ქეთევან დუმბაძის სოციალურ ქსელში, ის წერს დათო ტურაშვილთან და გიორგი კეკელიძესთან დაკავშირებით, აი პირდაპირ აქვეყნებს მათ მხარდამჭერ პოსტს, აი საზოგადოებაში ცნობილია, რომ ორივე მათგანმა მხარი დაუჭირა საქართველოში რუსული კანონის მიღების მცდელობისას ამ არსებულ საპროტესტო მოძრაობას. აი რა პროცესებს ხედავთ ჩვენ ქართულ ოცნებაში? ანუ შესაძლებელია აი ამ რაღაცა იმ სიმყიფის გამყარება, ანუ აი როგორ მოჩანს ეს ყველაფერი ახლოდან, რომ გითხრა, თქვენ ზედმეტად ახლოს ხედავთ მასთან? კი, მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნებაში ხა რაღაც უმრავლესობის დაშლის ან აი სისუსტის გამოვლენის პერიოდი არ არის. ქართული ოცნება ეხლა ცდილობს
მოკლევადაში ეს გამოვა, მაგრამ ძელოდაში გაუჭირდება ძალიან, იმიტომ რომ გვინახავს ეს. ეხლა ცდილობს ყველა ის ადამიანი, ვისაც ჰქონდა განსხვავებული აზრი გუნდის შიგნით, საჯაროდ გაცხადებული ან არასაჯაროდ არიან ისეთები, ვისაც საჯაროდ არ გაუცხადებია აღარ პოზიცია, მაგრამ ვიცით რომ გუნდის შიგნით აშღერებდნენ საწინააღმდეგო პოზიციას, ყველა ეს ადამიანი გააქრონ პოლიტიკური სივრციდან. Არა თუ დარჩნენ გუნდში ან რაღაც ფუნქცია აღარ ქონ, არ ისინი გაქრენ, ისინი პოტენციურადაც არ უნდა იყვნენ ოპოზიციური დეპუტატები, ამიტომ მანდატი უნდა დატოვონ და გაქრენ პოლიტიკიდან. ეს არის დაშჯის მექანიზმი ქართული ოცნების იმისთვის, რომ მომავალში ვერან ვერ გაბედოს განსხვავებული აზრის გაშღერება ან საერთოდ განსხვავებული აზრზე ყოფნა განშღერების გარეშეც და ეს სადამსჯელო მექანიზმების გამოყენების შემდეგ კიდევ უფრო რთული გახდება ქართული ოცნებისთვის, ქართული ოცნებაში რაიმე ბზარების გაჩენა. უფრო ეს მოკლე პერიოდში გრძელვადაში ეს აუცილებლად წარუმატებლად დასრულდება.